სულიერი სწავლებების მნიშვნელოვანი ნაწილი ეგოს დაბრკოლებად აღიქვავს, ილუზია ცნობიერების პრობლემად, რომელიც გამთლიანების გზაზე უნდა დაიძლიოს. ევოლუციური ასტროლოგია კი სრულიად განსხვავებულ ხედვას გვთავაზობს. ეგო არ არის შეცდომა, რომლის ჩახშობა გვჭირდება. ის სულის მიერ შექმნილი ზუსტი და აუცილებელი ფსიქოლოგიური სტრუქტურაა, რომლის მეშვეობითაც სული კონკრეტულ ცხოვრებაში საკუთარ გამოცდილებას აყალიბებს, ცნობიერებას ავითარებს და ევოლუციურ გზას გადის. ნატალურ უკაში საკუთარი თავის სუბიექტური განცდა კირჩხიბის არქეტიპის, მისი მმართველი პლანეტის მთვარის და მეოთხე სახლის ერთობლივი მოქმედებით ყალიბდება. ეს ტრიადა აღწერს, როგორ იქმნება ჩვენში მეს შინაგანი განცდა, როგორ ვამუშავებთ ემოციურ გამოცდილებას და რას ვეყრდნობით ფსიქოლოგიური უსაფრთხოებისა და იდენტობის შესანარჩუნებლად. ადამიანის ტვინში ეგოს, როგორც ცალკე ფიზიკური ობიექტის პოვნა შეუძლებელია, მიუხედავად იმისა, ის მოქმედებს როგორც ორგანიზებული ფსიქოლოგიური ცენტრი, რომელიც აყალიბებს ჩვენს ემოციურ რეალობას და გვაძლევს განცდას, რომ სამყაროსგან განცალკევებული უნიკალური ინდივიდები ვართ. ევოლუციური ასტროლოგიის პერსპექტივიდან სული ცხოვრებიდან ცხოვრებამდე აგრძელებს არსებობას, ხოლო ეგო კონკრეტული ინკარნაციისთვის იქმნება. ის დაბადებასთან ერთად ფორმირდება და ფიზიკური ცხოვრების დასრულებისას თავის ფუნქციას ასრულებს. შესაბამისად, ეგო შემთხვევითი ილუზია კი არა სულის ევოლუციური მიზნებისთვის შექმნილი, დროებითი და მიზანმიმართული კონსტრუქციაა. ამ მექანიზმის უკეთ გასაგებად პლუტონს უნდა მივმართოთ, პლანეტას, რომელიც ევოლუციურ ასტროლოგიაში თავად სულთან და მის ღრმა არაცნობიერ მეხსიერებასთან ასოცირდება. სული შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც მარადიული საცავი, რომელიც თითოეული ფიზიკური ცხოვრების გამოცდილებასა და ამ ცხოვრებაში ჩამოყალიბებული ყველა ეგოს კვალს ინარჩუნებს. სული ჰგავს ფართო და უძირო ოკეანეს, ხოლო ეგო ტალღას, რომელიც გარკვეული დროით მის ზედაპირზე იბადება. სანამ ტალღა ფორმირებულია, ის საკუთარ თავს განცალკევებულ, მკაფიო და დამოუკიდებელ ერთეულად აღიქვავს. თუმცა იგი მთლიანი ოკეანის წყლისგან შედგება. ოკეანისავე ძალით მოძრაობს და საბოლოოდ იშლება, რათა კვლავ შეუფერხებლად შეერწყას იმ მთლიანობას, საიდანაც წარმოიშვა. ტალღის ფორმა დროებითია, მაგრამ მისი არსება არასოდეს ყოფილა ოკეანისგან განცალკევებული. ამავე პროცესის დანახვა ფილმის პროექტორის მეტაფორითაც შეგვიძლია. სული არის შინაგანი სინათლის წყარო და ფირი, რომელზეც მრავალი ცხოვრების გამოცდილებაა აღბეჭდილი. ეგო კი უაღრესად სპეციფიკური ოპტიკური ლინზის ფუნქციას ასრულებს. ის სულის სინათლეს გარკვეულ ფორმას, მიმართულებასა და ფოკუსს აძლევს. ამ ლინზის გარეშე პროექტორი მხოლოდ დამაბრმავებელ და გაფანტულ შუქს გამოსცემდა, რომელსაც არც მკაფიო გამოსახულება ექნებოდა და არც კონკრეტული მიმართულება. სწორედ სუბიექტური მექმნის იმ აუცილებელ ფოკუსს, რომლის მეშვეობითაც სული საკუთარ თავს უნიკალური ადამიანური გამოცდილების სახით განიცდის. ეს სპეციფიკური ფოკუსი დაბადებამდე ბევრად ადრე იწყებს ფორმირებას. ემოციური განპირობებულობა, რომლის საფუძველზე სულიერი ეგო ყალიბდება, ჯერ კიდევ მუცლადყოფნის პერიოდში იბადება. ჩვილის ცნობიერებაში დედასთან მკაფიო ფსიქოლოგიური საზღვარი ჯერ არ არსებობს. ის დედის ემოციებს, შფოთვას და სამყაროს ისევე განიცდის, თითქოს ეს ყოველივე მისი საკუთარი შინაგანი რეალობის ნაწილი იყოს. ასტროლოგიაში მეოთხე სახლი სწორედ ამ ადრეულ ოჯახურ ემოციურ გარემოს უკავშირდება. ის აღწერს პირველ ფსიქოლოგიურ ეკოსისტემას, რომლის წიაღშიც ბავშვი საკუთარი თავის საწყისი ხატი, უსაფრთხოების განცდა და ემოციური რეაქციების საფუძველი ყალიბდება. ევოლუციური ასტროლოგიის მიხედვით სული შემთხვევით არ ირჩევს კონკრეტულ ოჯახს. ის ირჩევს სწორედ იმ მშობლებსა და ემოციურ კვების იმ სპეციფიკურ ხარისხს, იქნება ეს სითბო, დაცულობა, არასტაბილურობა თუ მათი ნაკლებობა, რომელიც განვითარებად ეგოს მისთვის აუცილებელ ევოლუციურ კრიზისებთან შეხვედრისკენ უბიძგებს. ადამიანური ბუნება ემოციურ უსაფრთხოებას ნაცნობობაში, სტაბილურობასა და განმეორებადობაში ეძებს. თუმცა კირჩხიბი კარდინალური ნიშანია, რაც იმას ნიშნავს, რომ მის არქეტიპში ცვლილების წამოწყებისა და ახალი მიმართულებით მოძრაობის ინსტინქტიც არის ჩადებული. სწორედ აქ იბადება შინაგანი პარადოქსი. ყოველ ჯერზე, როდესაც წინ მივდივართ და ახალ ეტაპს ვიწყებთ, დროებით ვარღვევთ იმ ნაცნობ რეალობას, რომელსაც უსაფრთხოების საყრდენად ვიყენებდით. ამგვარად იქმნება ბუნებრივი და განმეორებადი ციკლი. ვიწყებთ ცვლილებას, ვკარგავთ ძველ ემოციურ საყრდენს.
დროებით დაუცველობას განვიცდით და შემდეგ გჭირდება შესვენება, რათა ახალ რეალობას შევეგუოთ. მასში ფესვები გავიდგათ და უსაფრთხოების განცდა ხელახლა შევქმნათ. შინაგანი ემოციური რეალობა გარდაუვლად ხვდება გარე სამყაროს მოთხოვნებსა და შეზღუდვებს. ასტროლოგიაში მეოთხე სახლის საპირისპირო პოლუსია მეათე სახლი, თხის რქის არქეტიპული სფერო, რომელიც საზოგადოებრივ სტრუქტურებს, ავტორიტეტს, კულტურულ ნორმებსა და რეალობის კონკრეტულ საზღვრებს უკავშირდება. ისტორიულად ეს საზღვრები დიდწილად პატრიარქალური ტრადიციებით იყო განსაზღვრული და ინდივიდს მკაცრად დადგენილ სოციალურ როლებში მოქცევას აიძულებდა. კულტურული განპირობებულობა ამ ჩარჩოს განვითარებად ეგოს წინასწარ განსაზღვრულ გენდერულ მოდელებს აკისრებს. ქალებისთვის მორჩილი, მზრუნველი და შინაურ სივრცეზე ორიენტირებული იდეალიზებული სახე, რომლის ღირებულებაც მის შესაბამისობასა და სხვების საჭიროების დაკმაყოფილებას ეფუძნება. მამაკაცებისთვის კი სტოიკური, თვითკმარი და ემოციურად შეუვალი მასკულინობის ხატი, რომელიც მოწყვლადობას სისუსტეთ აღიქვავს და მის გამოხატვას სჯის. როდესაც ინდივიდის ბუნებრივი ფსიქოლოგიური და სულიერი გამოხატულება ამ ხელოვნურად შექმნილ სოციალურ ნიღბებს არ შეესაბამება, მას შესაძლოა განსჯა, უარყოფა ან სირცხვილის განცდა შეექმნას. სწორედ აქ იბადება ღრმა შინაგანი კონფლიქტი. იმისთვის, რომ ბავშვმა ოჯახისა და საზოგადოების მიკუთვნილობა შეინარჩუნოს, მას ხშირად უწევს საკუთარი ავთენტური ბუნების ნაწილის დამალვა, უარყოფა ან ჩახშობა. მცირეწლოვან ბავშვს ჯერ არ გააჩნია ემოციური დეფიციტის, უარყოფისა და კავშირის დაკარგვის საფრთხის სრულად გადამუშავების უნარი. ამიტომ ფსიქიკა თავდაცვის მექანიზმებს ქმნის, ან საკუთარ საჭიროებებთან იდენტიფიკაციის დაკარგვას. დაუკმაყოფილებელი ემოციური მოთხოვნილებები ცნობიერებიდან ქრება, თუმცა ფსიქიკიდან არ ქრება. ისინი ქვეცნობიერში აგრძელებს არსებობას და ზრდასრულ ასაკში ხშირად ვლინდება როგორც გადაჭარბებული ემოციური რეაქცია, რომელიც მიმდინარე მოვლენაზე მეტად წარსულის მოუშუშებელ გამოცდილებას ეკუთვნის. ეს დინამიკა განსაკუთრებით მკაფიოდ რომანტიკულ ურთიერთობებში იჩენს თავს. ზრდასრული ადამიანი შეიძლება ქვეცნობიერად მიიზიდოს ისეთმა პარტნიორმა, რომლის ემოციური სტრუქტურა მის ადრეულ ოჯახურ გარემოსა და მშობლებთან მიღებულ გამოცდილებას იმეორებს. შემდეგ პარტნიორზე პროექცირდება ბავშვობის დაუკმაყოფილებელი მოლოდინი, რომლის საბოლოოდ მოგცემს იმ სიყვარულს, უსაფრთხოებას და აღიარებას, ან ემოციურ ხელმისაწვდომობას, რომელიც ოდესღაც გვაკლდა. თუმცა პარტნიორს არ შეუძლია წარსულის ჭრილობებით სრულად განკურნება ან დაკარგული მშობლის ფუნქციის შესრულება. როდესაც ეს არაცნობიერი მოლოდინი ვერ სრულდება, ურთიერთობაში ჩნდება მოთხოვნა, კონტროლი, ემოციური მანიპულაცია, მიტოვების შიში და ღრმა დაუცველობა. თუ ეს პროექცია ცნობიერად არ იქნა დანახული და დამუშავებული, ამგვარი ურთიერთობა შესაძლოა განმეორებადი კონფლიქტების, იმედგაცრუების და საბოლოოდ დაშლის საფუძვლად იქცეს. ეს განმეორებადი კრიზისი კირჩხიბის არქეტიპის საბოლოო ევოლუციურ გაკვეთილს ემსახურება. ყველაფერი, რასაც საკუთარი თავის გარეთ ვეყრდნობით, დროებითია. ჭეშმარიტი ემოციური უსაფრთხოება ვერ მოიპოვება მხოლოდ მშობელში, პარტნიორში, ოჯახში ან ნივთებში. სანამ ადამიანი შინაგანად არ გამოიმუშავებს საკუთარ თავზე ზრუნვის და ემოციურად დაყრდნობის უნარს, ეგო კვლავ გარეგან საყრდენზე რჩება დამოკიდებული და ბავშვობის მოუშუშებელი გამოცდილების გამეორებას აგრძელებს. ევოლუციური ასტროლოგია ამ პროცესს წყლის სტიქიის 3 არქეტიპის თანმიმდევრული განვითარების მეშვეობით აღწერს. კირჩხიბი პროცესი იწყება სუბიექტური მეს ჩამოყალიბებით, ემოციური განპირობებულობითა და უსაფრთხოების მოთხოვნილებით. აქ ადამიანი უშუალოდ განიცდის საკუთარ ემოციებს, მაგრამ ჯერ არ შეუძლია მათი გაცნობიერება და მართვა. მორიელი ემოციური მასალა გადადის კრიტიკული თვითდაპირისპირების, ფსიქოლოგიური სიღრმის და ტრანსფორმაციის სივრცეში. ადამიანი ხვდება საკუთარ ჭრდილს, მიჯაჭვულობებს, შიშებს და არაცნობიერ მოტივებს და იძულებული ხდება უარი თქვას იმაზე, რაც მის განვითარებას აფერხებს. და თევზები. პროცესი სრულდება განცალკევებულობის საზღვრების დარბილებით, სულიერ მთლიანობასთან კავშირის აღდგენით და იმ საწყისთან შერწყმით, საიდანაც ინდივიდუალური არსებობა წარმოიშვა. სულიერი გვერდის ავლა, spiritual bypassing, მაშინ ხდება, როდესაც ადამიანი ცდილობს გამოტოვოს კირჩხიბის მტკივნეული ემოციური გამოცდილება და მორიელის რთული ტრანსფორმაციული პროცესი და პირდაპირ თევზების ტრანსცენდენტულ სიმშვიდეში უნდა გადახდეს.
ამ დროს ეზოთერული პრაქტიკები, მედიტაცია ან რელიგიური დოგმები შეიძლება იქნას გამოყენებული არაცნობიერების გასაფართოებლად, არამედ უშუალო ემოციური რეალობისგან გასაქცევად. თუმცა ეგოს ტრანსცენდენციის მცდელობა მისი ტკივილი სრულიად განცდისა და გაცნობიერების გარეშე ფსიქიკის გამთლიანებას არ იწვევს. ის მხოლოდ ფარავს მოუშვიშებელ ჭრილობას და დროებით აჩერებს იმ ევოლუციურ პროცესს, რომლისთვისაც ეს გამოცდილება თავდაპირველად შეიქმნა. ის, რაც ცნობიერად არ განიცადა და არ გადამუშავდა, კვლავ დაბრუნდება, ხშირად სხვა ურთიერთობის, კრიზისის ან დანაკარგის სახით. ევოლუციური ასტროლოგიის ერთ-ერთი ფუნდამენტური პრინციპი უკომპრომისოა. სული საკუთარ სურვილებს ვერ ამოწურავს, მანამ სანამ სრულად არ განიცდის საკუთარ არჩევნით შექმნილ ფიზიკურ, ფსიქოლოგიურ და ემოციურ შედეგებს. გამოცდილება მხოლოდ ინტელექტუალური გაგებით არ სრულდება. ის სხეულში უნდა იქნეს განცდილი, ემოციურად გადამუშავებული და ცნობიერებაში ინტეგრირებული. სწორედ ამიტომ ემოციების სხეულის მეშვეობით ბუნებრივი გადამუშავება ევოლუციის ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალაა. ჭეშმარიტი სულიერი ინტეგრაცია მოითხოვს სუბიექტურ, ადამიანურ ეგოსთან შეხვედრას და არა მისგან გაქცევას. ოკეანეში საბოლოოდ დაბრუნების ერთადერთი გზა ტალღად ყოფნის გამოცდილების სრულად განცდაა. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.